როგორც არასდროს ჩვენ უფრო ახლოს ვართ ეს საუკუნე ვიდრე პირველი საუკუნის. აბა გადახედეთ რა ხდება. აბა გადახედეთ ეკლესია რა მდგომარეობაშია. მათ იმ თავითვე აპრიორი ესე იგი იმ თავითვე აქვთ შინაგან განწყობა იმისა, რომ ღმერთი არ არის. და ესენი ბრიყვები არიან ამას მე ფსალმუნე გადმოგვცემს თავის ორ ფსალმუში 13-ში და 52-ში შესაბამისად მე 13-ის პირველი მუხლი 52-ის მეორე მუხლი რომელიც ძალიან იდენტური არის ეს ისე თქვა ბრიყვმა თავის გულში არ არის ღმერთი არავინ არ ეძებს ღმერთს ყველა ბოროტების ჩამდენი არავინ არ არის კეთილი პირველი 4 მუხლი 13 ფსალმუში ძალიან ძლიერია რომ შევადაროთ 12 ფსალმსაც აი ერთი ან არს დავიჭერთ მაგრამ აქცენტებია სხვანაირად დასმული და ეს წინააღმდეგობა არ არის ამიტომ სწორი წაკითხვით ჩვენ უფრო გავიღრმავებთ ჩვენ ცოდნას და ჩვენ სიმამე მდგომარეობაში ვიქნებით როგორც პირველი საუკუნის ქრისტიანები ჩვენ ველოდებით მეორეთ მოსვლას აბა გადავხედოთ იმ ეკლესიის რომელსაც აკრიტიკებს იესო ქრისტე მშვიდ ეკლესიას როგორ ვიპოვით ჩვენ ანალოგიებს თანამედროვე ეკლესიაში და გადავხედოთ მოჩვენებითად რომ რამდენი რამე დაამატეს ბიბლიას მართმადებლობა კათოლიკებმა რამდენი წყული გამერავლეს ამით და რამდენი გამოაკლეს იმდენი სიცოცხლეც გამოაკლებათ მათ იმიტომ რომ ნეტარია ამ წიგნის წამკითხვა და ნეტარია მოსმენა ღმერთო ასრულე მართლად ნეტარი გამყოფე მოსმენისა და წაკითხვის დროს ვინც კითხულობს და ვინც ისმენს ასე წერია მათ ნეტარი ამ წიგნის წამკითხვალი და ამ წიგნის მომსმენი ეს სიტყვა ღმერთის ეკუთვნის ღმერთის სიტყვა არის მონქმედი ჩემო კარგო ზმნა არის მისი სიტყვა არ არის ჰაერში რომ გავა იტყვი და არ სრულდება მისი სიტყვა მონქმედია იცოდეთ ეს აი განსხვავება ღმერთის სიტყვასა და ადამიანის სიტყვას შორის ადამიანის სიტყვამ შეიძლება აგამოძრაოს მაგრამ არ შექმნას არაფერი არ გააკეთოს არაფრისგან არაფერი არ შექმნას რაიმე შექმნას მაგრამ ღმერთის სიტყვით იტყვის და ეს 100%-იანი სრულდება როცა მან თქვა რომ ნეტარია ამ წიგნის წამკითხველი და მომსმენი 100%-იანი ესეა მე ამაში ეჭვი არ მეპარება როგორი ურთიერთობა დავამყაროთ იმ სამყაროსთან რომელშიც ვიმყოფები მთლიანად მივეყიდოთ მას თუ რაღაცნაირად განუდგეთ თუ მივეყიდოთ არც ერთი ისტორია არც მეორე განდგომაც არ არის სწორე ჩვენ მონაწილეობთ ესე იგი ვიმონაწილეობთ ვიცხოვროთ და დაველოდოთ და რა შესაძლებლობებიც გვაქვს ის ვაკეთოთ საზოგადოებისათვის ეს ქრისტემ დაგვიპარა და არ გავიყაროთ ტყეღრეში და არ დავეყუდოთ ბერად ბერობანა რო არის მათ შემოსული აბსოლუტურად არავინ არაფერი არის ეს იმიტომ არის საქართველოს ბერებით გაივსო და ცხოვრებას კი თურქები და არაბები დაეუფლა მათ ჩვენ ცხოვრობთ ხაზი უნდა გავუსვარა კი ხა თანამედროვეობა ახსენე ჩვენ ცხოვრობთ ძალიან ცუდ დროს შეიძლება გაგიკვირდეთ მიუხედავად იმისა რომ ირული ვარის სულ რაღაცა გაფერადება ყველაფრისა ბატყუებენ ვითომ სოფლიო თავისუფლებისკენ მიდის ამას არადასტურებს საწიქს რო გითხრობ ჯერეთი ცხოვრება ოდნავ გონიერი ადამიანი თუ დაუკვირდება მიხვდება რომ ის რაც მოწოდებულია მედია საშუალებები და პოლიტიკოსებით ცხოვრებაში არავის წინ არ ხვდება ესეთი რა დაპირებები არ ხვდება ცოტა ერთი რამეა ყველა ადამიანი ფაქტურად არის ჩაჭედილი რაღაც ამ რთულ გლობალურ ყოფიერებაში რომელსაც სადღაც მეათრევენ აი ამ წიგნის გაცნობით ბიბლია იგულისხმება თავიდან ბოლომდე 66 წიგნის გაცნობით ჩვენ რაღაც ზოგადი საზომი კრიტერიუმი ესე იგი დავიდო ღმერთმა როგორ წავიკითხოთ თანამედროვე ნებისმიერი ადამიანი თანამედროვეში აბრაამი კითხულობდა ამით მე-19 იქნება მე-20 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით აქით მე-6 მე-7 ახალი წელთაღრიცხვით ყველა რომელი თაობას იმყოფებოდა იმ ყოფაში რომელშიც ცხოვრობდა ესენი მას ჰქონდა ეტალონად ეს წიგნი რომ წაიკითხა ხო ეს იწერებოდა 1600 წლის მანძილზე ხომ და მითუმეტეს დღეს ყველა ენაზეა თითქმის ყველა ენაზე 3000-იანი არ არის ახლა ძალიან ცეთრი ხელ წამოსაკრავი ამანდამაც ახლა ყველა დიალექტზე ხوارთ არმით ხომ ძირითადად ვინც ახლა ცივილიზებული სამყარო урбанистული გახდა პლანეტა აგრო ისენი უკვე აითქვიფა ძალიან урбанистულია უფრო ქალაქებია სოფლიოში მეტი ვიდრე თქვათ სოფელი როგორც ყვებავი კუთხე ყვებავი ხო მიწა აი დაბეტონებული არის და რაღაცა корпуსების ტყეებად წამოემართა корпуსები მეგაპოლისებში პეკინი ნიუ-იორკი სტამბული ბუენოს-აირესი კიდა ბერლინი რომელიც ჩამოთვალო არა მარტო ერთი ქალაქი იგივე თბილისიც ასე რომ ერთი შეხედვით ხვარი ვითომ რომ 21 საუკუნე არის და ქუხილი და მძინვარებაში ვართ ბიჭო რა მაგარია მივატოვეთ მონობა რა მივატოვეთ ხახუნო დღეს ადამიანი რო დამონებულია ისე ალბათ მოგონება არის პირველი საუკუნის დღეს არის მონა თუ არის რა ყოველას თავისი ბატონი ყავს რომელსაც სხვა სახელები დაერქვა უფროსი მენეჯერი ასე შემდეგ ოჯახშიდაც ესეა ასე რომ აი ძალიან აქტუალური არის ეს წიგნი მაგ თვალსაზრისით რომ ჩამოგხსნას ფერადი რაღაცა საბურველი და ფერადი სათვალეები დაკოსებული რო გვაქვს ხვირზე და ვხედავთ ამ ლამაზ გაშიშვლებული რაღაცა წარმოჩენილი ლამაზ მანების რა კარგია ცხოვრება რა ბედნია ყველა თავისუფალია ყველა კარგად არის
რასაც ადამიანი საჭმელის გულისთვის გადებული არის დღე და ღამე. შემოსავლის 80% საჭმეში უნიტაში მიდის. რომელი მასია ლაპარაკი ხახო არ გადამრიოთ რა. ადამიანი გადაიქცა ვირად. 12 საათი შეიძლება იმუშაოს კაცმა 16 საათი სამ ადგილზე, ხუთ ადგილზე, ქალაქიდან ქალაქში იწოწიალოს, ქვეყნიდან ქვეყანაში, მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცნაირად დაეციოს ზეპური საზოგადოების მიერ დადგენილი ნორმებს, როგორ ვიცხოვროთ. და ამას ქვია 21 საუკუნე, ბედნიერები ვართ. რაკიღა არ გაგვეღებს შავად, არ დაგვდაღეს, სტიგმატირებული არავარ და შოლტებს არ გვირახუნებენ. Ну раз უკაცრავად, არც პირველ საუკუნეში ურახუნებდნენ შოლტებს არავის. იქ იყო სოციალური დაყოფა და მონის ფუნქცია გარკვეული იყო. ის მოჯაყე მონა, რომელიც მოჯაყე იყო, იმას აზრობდნენ ტყავს. თო თვენიერი მონა ძალიან ბედნიერად გზურნა ტყავს პატრიციების სახლში და ოჯახში. ვისაც ძალიან უნდა გაიგოს ეს მიჟამინდელი, ისე წაიკითხოს რომის ისტორიები, დაწერილი არის ძალიან კარგი ავტორის მიერ და საბჭოთა სკოლა გუს დამთავრებულ ხალხმა ხარ, რო ისწავლეს რაღაცა მეხუთე კლასში რაღაც სისულელეებით გატენილი, ის არ გამოდგება. ხელახლა უნდა გადავხედოთ ამას და აი წყაროები შევისწავლოთ. კომპეტენტური ისტორიკოსები მსოფლიოში არიან ძალიან ძლიერი ავტორები, რომლებმაც დაგვიტოვეს უამრავი კვლევები იმჟამინდელი რომის იმპერიისა, სადაც ისახება ეკლესია ქრისტიანული, სადაც იესო ქრისტე მოდის. მე ყოველთვის მაინტერესებს ფონი ისტორიული, იმიტომ რომ იესო ქრისტე როდის განსხეულდა, სად, რომელ იმაში 21 საუკუნეში არ განსხეულებულა. ის განსხეულდა პირველი საუკუნე ჩვენი წელთაღრიცხვით, დაბადება მე-4 საუკუნე ძველი წელთაღ, მაგრამ პირველი საუკუნე, ხო ასე იწყება ქრისტეს დაბადება. ამიტომ რა ფონი იყო ეს რომის იმპერია? ვინ იყო ეს რომი? რა სახელმწიფო ესეთი, მისი სამართალი, მისი კანონები, მისი სოციალური მდგომარეობა, მისი დამოკიდებულება ამ სახელმწიფო რა არის თავისუფლება, ვინ იყო თავისუფალი, ვინ იყო დამონებული? ყველაფერი გარკვეული არის. ამიტომ როცა იესო მოდის და ისრაელი იმაში შემოდის პირველ ეტაპზე და ესეც უნდა ყოფილიყო აღთქმის თანახმად, რა დღეში დაჩაჩანაკებული არის ისრაელი, ოდესღაც ყაოდა ხომ? ეს არის 1000 წლით დაშორება, ესე იგი პირველი საუკუნეა იესო ქრისტე რომ მოდის. და თუ უკან გავალთ, გადავხედავთ, ცოტა ისე გავიხსენებთ ისტორიას, ეს ის ისრაელია, რომელიც მე-10 საუკუნეში ამას ტოლი ვერ მოეცებნება. ამასთან მიდიან ცენტრი იერუსალიმია. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მიდიან სოლომონის ზეობის დროს კონსულტაციებს იღებენ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ყველა საკითხში. რა მოვიდა ამ ისრაელს ასეთი რომ როგორ დაეცა, საიდან სად დაეცა? მე რას ელოდება ისრაელიერი? გამსჭვალული ამ საფრთხო წერილით მუდმივად ეს ერი, რომელიც ერთი კაცისგან ჩამოყალიბდა ოჯახად, მერე სახელმწიფოდ, ჯერ მოუწესრიგებელ რაღაცა მასად. 12 სულიდან მივიღეთ 66-ი, 66-დან 2 მილიონი ნახევარი. და ალბუნებრივია, ამას სათავეში ღმერთი უნდა ჩაუდგეს. რაღაცაზე მიგვანიშნებს ეს. ღმერთი ჩაუდგება სწორედ და გამოყავს იმ ტყვეობიდან, ეგვიპტური ყოფიდან. და მიემართებიან ქანაანის ქვეყნისაგან მიწიერი ადგილი ჭედება 2 მილიონი ნახევარ კაც და ასე გახარებული მოდიან, გამიგეთ ესა, უცნაურია. მაგრამ გზადაგზა, როდესაც ღმერთი ურთიერთობს გამორჩეული ერთ ორ სამპიროვნებასთან და განსაკუთრებით მოსესთან, გვაწერინებს წიგნებს ყველასთვის წასაკითხს. ეს არ არის მარტო ისრაელისთვის წასაკითხი, ეს წიგნი არის აბსოლუტურად დედამიწაზე მცხოვრები ყველა ადამიანისათვის. თუ რატომ და როგორ დაიდო აღთქმა მხოლოდ ამასთან, ამას მეგონი არ ჭირდება ახლა დიდი გამოცანა, რომ არის ყარც დიდი ზნეობრივად ღირებული არავინ არ ყოფილა მათ. ეს იყვნენ მეჯოგეები, წარმართული ქვეყნიდან გამოსული აბრაამი ურიდან, რომელთანაც აღთქმა დაიდო და უცნაური ამ გალოკილი კაცისაგან შეიქმნა უცებ იმდენი მართლა ზღვაში რო ვერ დათვლიდი რაღაცა ქვიშას და ასევე ცაში ვარსკვლავებს შესულდეს. დადებული აღთქმა ეს ახსოვდა ისრაელერს და რომ ხელიდან ხელში გადადიოდა უკვე მას მერე, როცა აუჯაყდნენ ღმერთს, თუმცა წინასწარმეტყველები იყო, გაიხსენეთ მეორე ჯულის კანონის მე-4 თავი. დიადი მწუხრისის გაიელვებს გამოცხადებაში, ჯერ კიდე ძველ აღთქმაში მეორე ჯულის კანონის მე-4 თავში არის გთხოვთ მერე გადახედოთ ამას. თუ რას ეუნება, რა უნდა გაიაროს ამერმა, რა უნდა გაიაროს საერთოდ ზოგადად ადამიანმა, რატო უნდა მოხდეს ის და რით არის განპირობებული დიადი მწუხრის ხანა? რატო უნდა მოხდეს ის საშინელებები? იმიტომ რომ ადამიანის ბუნება არის მოჯაყე. როგორც კი სამოთხის ბაღი დატოვა ადამიანმა, მას მერე იგი მუდმივ ქიშპობაში არის ღმერთთან, მუდმივად. მაგრამ ღმერთი არეშვება დიდ სიყვარულს ახამჟღავნებს, რომ არეშვება ამ თავხედ ადამიანებს და ბოლომდე მაინც ისეთ იმაზე დადის, რომ განსხეულდება და წარმოიდგინეთ როგორ დამცირდება თავის დიდებას, გაცოლის, ხოლო იმიტომ რომ ჩვენ გამოგვიყვანოს ამ მდგომარეობიდან, რომელსაც ქვია
ცოდელი ბუნება და სატანასთან ყოფანა. გამოსყიდვის გეგმა არის მთლიანად ბიბლიის ლაიტმოტივი. გამოსყიდვა, კრავი როგორც ძლიერი სახე. შემთხვევით არის ეს სამყაროს გაჩენამდე ღმერთს ჰქონდა გაეჩინა სამყარო და იცოდა საით წავიდო და ყველაფერი ეს და წინდაწინ შეიმუშავა. გამოსყიდვის გეგმა, რომელიც კარგად არის მოკლე მუხლებში გადმოცემული პეტრეს წერილში. წინდაწინ ქონდა, იცოდა რომ სამყარო ცოდვაში შევიდოდა და ქვეყანა რომელსაც დავალება ქონდა სოფლიოსთვის გაეცნო ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა, რამე თუ ყველასთან ვერ ურთიერთობდა ღმერთს, გამოარჩია ერთი ადამიანი არა თავისი ღირებულებებითა და მორალური ზნეობით, არამედ დაგვანახა რომ ღმერთი დაამდაბდა ყველაზე დაბლიდან იწყებს და დაბლიდან ამაღლებისკენ უნდა წავიდეთ. აი ესე იყო, აი ეს მოწოდებული მრავის მეეგონება რომ აბრაამი არის არისტოკრატი. ეს იყო თანამედროვე გაგებით ფერმერი, მესაკონე, კაბოი, ინგლისურად მეძროხე, ღარზროხითა და მდიდარი ამხრივ. ხლა იქ მაშინ არც ფაბრიკა იყო, არც ქარხნები არ იყო. და არც კიდე კომპიუტერული რაღაცა მაგანატები არ იყო, აქ რომ გამდიდებიან ამ სისულელები და გამოსათაყვანებელი რაღაცას შექმნიან და ფული ბევრი შედის მაგათ ბანკში და მოსახლეობას კი ათაყვანებენ. ესე არ იყო მაშინ. უნდა ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი, საიდანაც შემდეგ ერთიდან აღთქმა დაიდო აბრაამთან, ისააკ, იაკობი და ისრაელი. ასე ჩამოყალიბდა ერთიდან მრავალი და ისრაელიც როგორც სახელმწიფოს ეს უნდა საჩვენებელი ყოფილიყო სხვა წარმართი ქვეყანებისათვის, რათა მოიქცია ყველა. ვერ გააკეთა ამან. ამიტომ არის იესო ქრისტე თვითონ აკეთებს ამას და მერე ახალ აღთქმას დებს აბსოლუტურად ყველა ადამიანთან მიდის. იგივე მდგომარეობაში ვართ, მაინც ჯიუტი ადამიანი არ უნდა ამის გაგება, ხომ? აი პირველ საუკუნეში ისრაელი ხელიდან ხელში რო გადის მასმერი, რაც ორად გაიყო სამეფო 1000 საუკუნეში და ერთი ჩრდილოეთ სამეფოდ ჩამოყალიბდა, მეორე სამხრეთ და ერთი 210 წლის მერე არსებობას წყვიტა 722 წელს ასურეთში მონებად წავიდნენ. 116 წლის მერე სამხრეთ სამეფო 586 წელს ბაბილონის ტყვეობაში მიდის და უკვე მეტი კონცენტრაცია ხდება ამ შტოზე. იუდას შტო გვაინტერესებს. იუდას შტო საიდანაც უნდა მაცხოვარი გამოვიდეს და არ შეგვეშალოს დაპირებული აღთქმა ყველა ადამიანს, რომ იესო ქრისტეს ეჭვი შეტანა გამორიცხულია. ეს ის დაპირებული მესია არის ჯერ კიდევ დაბადების მესამე თავის მე-15 მუხში რომ პირდება ადამიანს დედაკაცის თესლის გამოვა და ის გამოიმარჯვებს თავს გაუჭეჭყავს სწორედ იმ შემაცდენელ სატანას მაიმუნს მატყუარას რომელმაც კაცობრიობა შეიყვანა ამ შეცდომაში რა თქმა უნდა პირველი ადამიანის მეშვეობით ადამიანში ვიშვით ყველა ისრაელი როგორც სახელმწიფო უკვე აღარ არსებობს ბაბილონში მიდის, ბაბილონთან შეკოწიწებულია, მას აღარ აქვს დამოუკიდებლობა, ისე არის უკვე. დაქვემდებარებულია ხელიდან ხელში გადადის. ბაბილონიდან სპარსეთის, სპარსეთის, საბერძნეთის, საბერძნეთა რომი. და აი ამ პერიოდში მოიხსენება ის ხალხი, რომლებიც ელოდებოდნენ მესიას, სულაერიათ, ტვინი აერდაერიათ, ყველაფერი და მესიას ელოდებიან მხოლოდ და მხოლოდ ხილულ სამყაროსზე აკეთებენ აქცენტს და ბიბლიაში კითხულობენ იმას დაპირებული ტახტის აღდგენა, როდის აღდგება დაპირებული ტახტი, როდის დაჯდება და როდის მოიპოვებ დამოუკიდებლობას. როდესაც შემოდიან უამრავი ფსევდო მესიები იყვნენ და უკვე მოვიდა ჯერი იესოზე, ბუნებრივია რატო შეცდნენ. რო ყველას კონდე აი ეს რაღაცა ეს მანამდე ერთი გამოვიდა აჯანყდა მეორე გამოვიდა აჯანყდა მაკაბელები აჯანყდნენ პირველი მეორე საუკუნე ძველ წელთა აღრიცხვი 167 წლები და იმის დინასტია ხასმონიდების დინასტია წავიდა მოკლედ ერში ჩამოყალიბდა ეროვნული ცნობიერები გაგება რელიგიისა და ცოცხალი ღმერთი ასე იქცა რელიგიად იუდაიზმი აი ცოცხალი ღმერთი რომელიც ძველ აღთქმაში გვაქვს ასე იქცა იუდაიზმად იუდაიზმი კი მოიხსენება ბაბილონის ტყვეობაში ყალიბდება როგორც რელიგია დაყრდნობილი მოსეს წიგზე და მოსეს წიგნით წაკითხულია რელიგიური და განა თანამედროვე იმაში დღეს ესე არის მართლმადიდებლობა როგორ კითხულობენ ბიბლიას კათოლიკები რაში გვადგება ეგა არაფერში ადამიანი ისე რასაქონელიც არის ისაქონელი არის და გამდიდრებული სულიერი კლასის წარმომადგენელი ფსევდო სულიერი კლასი ამა ფოფინსა და ღაღანში არიან და არინდობდნენ არავის. რა შეღავათ იყო 320 წელს 313 წლიდან რო გაუქმდა დევნა და 320 წან ეკლესია უკვე სახელმწიფო რანგში ავიდა. რამე იყო კარგი, დაასდებდნენ გაუთავებლად იმ ხალხს, ვისაც ახალი აღთქმა ჯეროდათ გულში სულიწმიდის შემოსულისა. იმიტომ რომ ახალი აღთქმაში ხო სულიწმიდა აქტიურობს. სულიწმიდა აბრავის სწავლეთ საქმემო ციკლთაში. ხედავთ, აი გამუდმებით უტევდა. ესე იგი ძველ აღთქმაში გვაბრუნებენ ჩვენ. ძველი აღთქმის წმენაში უნდა დატოვოს ეკლესიამ, როგორც მართლმადიდებლობა კათოლიკებმა, ქრისტიანები. და რეფორმაციამ სწორედ აქ აიღო და ან ძლიერი აი ესეთი შეტევა თავის თავზე და განახორციელა კიდევაც, მაგრამ სატანარი სატანა მოიშვენებ და ახლა ამათაც შეუტია და ასე აქცია პროტესტანტული ეკლესიების ლიბერალურად. თანამედროვე იმებში ძალიან ბევრი ცრუ შემოვიდნენ. მოქრისტიანო ტიპები და მე ქრისტე ვარ, ქრისტე ვარ, ქრისტეს შემხვთა. ან კიდე იძახენ ქრისტეს შემხვთა. და აკვირდით
ვისაც ღმერთი ხვდება, ის ფეხზე ვერ დგება. დაეცემა. პავლეს ესე მოუთა, იოანეს ესე მოუთა, მოსეს ესე მოგეხსენებათ, რა ხდება ეს? მთელი ამბებია მანდა. ესე რომ უაპელაციოდ აცხადებენ, მე ქრისტე ვნახე, იქ დამესიზმა. და როგორ არა ესეთი გამძღარი იმებით, კმაყოფილი იმებით რო ველაპარაკებიან. აქ ნახეთ როგორია შეხვედრა ღმერთთან. აგორ დაეცა ეს ანუ თან როგორ არის აღწერილი? ვინ აღწერს ღმერთის სიდიადეს? ვის მემამსგავსოთ ეს? შეიძლება რამეს მემამსგავს. რაღაცას თავისი ელვარებით, სიდიადით. და ეს მართლაც იწვევს უცნაურობას სამკითხველი თანამედროვე ჩვენი ცნობიერება ავსებული არის უამრავი ნაგვით. არ გინდათ ამისგან განთავისუფლდეთ? თო თან გამაყებულია თანამედროვე ადამიანი. ეს აპარი რა თქონდა? ის მიჩაულია ესეთ რომანებს, პოსტმოდერნისტული რომანები, კლასიკური რომანები, ჩამოყალიბებულია მისი ახმა როგორ ესეთი ისე და რაღაცა ეტიკეტებით აზროვნებს. ბუნებრივი ამუშავდა ეს ეტიკეტები და მიაბო ამასაც მოზღაპრე ელემენტებით დატვირთა გამოცხადება და ასე შეიქმნა უამრავი არმია 2000 წლისას ყოლებად და ამიტომ არის ეს წიგნი გაუგებარი აქციეს თვითონ ხალხმა. თეოლოგებმა სხვადასხვა ეპოქიდან, რომლებიც ყოველთვის ცდილობდნენ ამ წიგნის ეპოქასთან მისადაგებას. აპოკალიფსი ყოველთვის ძალიან ბევრჩვის დადგომა ეგონათ პირველი მსოფლიო ომი. შიმშილობა რა დაეწყო? არ ხა აპოკალიფსია. ანაკლებად პირველი საუკუნე. როდესაც თავარ სარდალი მაშინ არ იყო იმპერატორი ტიტე 70 წელს ახალი წელთ აღიცვეთ მთელი რომაული მხედრიონებით დაიძრა და დაარტყა იერუსალიმს, რათა ჩაეხშო ეს გამოხტომები, აჯანყებები, ესე მიდიოდა ყველაფერი მაშინ ისტორიაში. ქვაქვაზე არ დატოვა, მიწასთან გაასწორა და დაადუღა ქვებიც კი და იმ ეკლესიიდან იესო ქრისტე ჰეროდეს რო უკავშირდებოდა ძაძრიდან გამორიკა ხალხი საერთოდ აღარაფერი აღარ დარჩენილა. ასე 140 წლით 70 წელს მოხდა დანგრევა, 40 დადეთ წინასწარმდგომა იესო ქრისტესი რომ ამ ეკლესიიდან ქვაქვაზე არ დარჩებაო. ცეცხლი ისეთი იყო, ქვაქვაზე დაადნეს იმის და მიუხედავად ტიტემ ბრძანება გასც არ დაეწოთეგ. მაინც დაწვეს და ქვაქვაზე არ დატოვეს. ამის შემდეგ წარმოიდგინეთ ახლა ადგილობრივი ქრისტიანები რა დღეში იქნებოდნენ? დაიწყო საშინელი დევნა, რომელიც 300 წელი გრძელდებოდა. უცნაურია რატო დევნიდნენ ქრისტიანებს? ვინ იყო ეს მდევნელი? მართლა ადამიანი ამ დევნელი? თუ ადამიანი ადამიანურ დონეზე გაუგებარია, რატო უნდა დდეო ადამიანს? უსუსურს, მოსიყვარულეს, არ გესხმის თავზე, ქადაგებს სიყვარულს, გემორჩილება, თუ მონა არის ყველაფერს გისურულებს, ქრისტიანი მონა, გამიგე ბატონიც ქრისტე, რატო უნდა დევნიდნენ მას? ადამიანური ძალებით ხო ეგარ შეიძლება? მითუმეტეს განათლებული კაცი, როგორიც იყო ანტონიუსის დინასტიის წარმომადგენელი მარკუს ავრელიუსი, რომელიც იმპერატორი 161-დან 180 წლამდე იყო იმპერატორი. აი ეს, ერთ-ერთი ათეულში ესეც შედის იმპერატორებისა მდევნელი რო იყვნენ ქრისტიანებისა და სან სასტიკი. ამას რა ღმერთი დაუწრა კაცო? კარგი, ის ტოლი იყო. თუმცა არც ნერონი იყო უტვინო. მას ყავდა ძლიერი მასწავლებელი. ბავშვობადი რო აღზარდა სენეკა, ლუცი ანეი სენეკა, რომელიც განათლებულესი კაცად თვლებოდა რომაული სკოლის, სტოიკური სკოლის ბრწყინვალე წარმომადგენელი და ერთ-ერთი მთავარი. ეს იყო მისი აღმზრდელი. აი ესე იგი, არც ნერონი უნდა ჩათვალოთ უტენო კაცად. განათლებულია, არ არის ტეტია. რატო დაძდება ხალხს? რა არის ეს? ეს დაშვებული არის ღმერთიდან. ახლა ღმერთს მივაკითხოთ, რატო დაუშვა ღმერთმა ამათი დევნა? რათა აღსრულდეს ის, რაც მეორე ჯულის კანონის მეოთხე თავშია. როგორა კარგად ძწებს ესო, მე ვარ ალფა და ომეგა. ბერძნული ანბანის პირველი და ბოლო ასოებია. ქართულად ანი და ჰოე. ის არის დასაწყისი და დასაბამი. ნახეთ როგორი წება, როგორ განაცხადებს. წიგნიც ესეა, დასაწყისი დაბადება და როგორ მთავრდება ბოლო ორი თავი, 21-22 თავები გამოცხადებისა. ახალიცა და ახალი დედამიწა. სადაც აღარ არის სიკვდილი, სადაც აღარ არის ცოდვა. არ არის სატანა. აბსოლუტურად არის სიცოცხლის ხე. არ ვიცი რა რა ნაკოფი იქნება და იქიდან იგემეთო. ედემის ბაღში არ უჭამიათ ეგა, არის ყამის ესა ადა ღმერთმა აქ მართლაც აქ ჩაერია ღმერთი. მიაქციეთ ყურადღება, როცა ცოდვის ჩადენას აქ ადგილი მაშინ არ ერევა და როდესაც უკვე ცოდვაში შევიდნენ იმ ხისკენ ნაყოფი ციცოცხლის ხე როქვია იქიდან ნაყოფს აეხლა გაიწვდიან ხელს მოკრიფავენო და რო არ დაგაეკეთებინათ ეს აი აქ ჩაერია. აქ არის ღმერთის დიდი სიყვარული. იმიტომ რომ იქიდან ნაყოფის უკვე მიღება ნიშნავდა ცოდვაში მარადისობაში ყოფნას. ეს კი ჯეჯოხეთის ტოლფასია. ამიტომ ღმერთი რა მაგარია, იცით სად ერევა და სად არ ერევა? არ გვართმევს თავისუფლას. აი აქ ჩანს დიდი სიყვარული მაგისი, რომ უკვდავი აღარ გამხდარიყვნენ. ახლა ცოდვილი ადამიანი უკვდავი მტერს. ეს იგივეა, დაავადებული იყოთ მძიმე ტკივილები და არასოდეს არ ჩერდებოდეს ტკივილი. სულ იქნება გამოიყვიძებ ტკივილია, ტკივილია, ტკივილია. ისევ გონება წადიო, გამოიყი ისევ ტკივილია, ტკივილია. ეს ხო ტანჯო არის?
და ამას დასასრული არ აქვს. ხედავთ რა ხდება? ესე იგი, ამ ციგნის მეშვეობით გებულობ ჩვენ ლაპარაკი ერთ ქრისტიანზე. ათეისტზე არ ეხება, ჩემს აღარ ათეისტს არ ეხება. მაგრამ იმ თავით აპრიორი იძახიან დარწმუნებული ათეისტები არიან და ახლა რასაც ვლაპარაკობ, მათ ეს ზღაპრად მოეჩვენებათ. ამიტომ ლაპარაკი ეკუთვნის იმ ხალხს, ვისი გული გათბა ღმერთის სიყვარულს და თავს ქრისტიანს უწოდებს. იმათვის ეს გასაგები იქნება. რა ჯოჯოხეთში ვართ ჩვენ, ხო, მეტაფორული სიტყვა ვიხმარე, ხო, ჯოჯოხეთი ღმერთმა აგვაშოროს, მაგრამ ვადარებთ, ესე იგი რაღაც წარმოდგენები გვაქვს. გაუსაძლესი ყოფა არის. ამ დროს გვატყუებენ, რომ რა ბედნიერი საუკუნია. ისეთი საუკუნია სულ ყველა დადის ბრძენები. 8 მილიარდი ბრძენი დადის. მთელი საქართველო ხო საბრძენეთის ქვეყანაა. ბრძენი ერი, ბრძენი ხალხი. როგორ დაუშვებენ რაღაც ისოლებს, აჭკვიანები არიან. სულ ეს გაისმის. ესე იგი სიტყვები ეს ციგნი. ეს გვეუბნება, თითი-თითი გამოჭუკდება მოსახლეობა. პლანეტის მოსახლეობა გამოთაყვანდება და სწორედ ამის გამო გაახედა შორს და ეუნება ამ გამოთაყვანებულ მოსახლეობას რა ელოდება. რის ხვა, ესე იგი, გაიხედეთ, ჩვენ საცხოვრობ დღეს. რომელ პერიოდში ვართ? დააკვირდით, როგორ ელოდა პირველი საუკუნის ქრისტიანები. საშინელი დევნარი, მიმოფანტული არიან ყველგან ქრისტიანებს ელაპარაკ. ხო გითხარით, სხვადასხვა მონაცემებით არის ციფრი 5 მილიონი ქრისტიანი ეწამა. დღეს ახლა რომელი ქრისტიანი ეწამა? ძახი ახლა ბოლო 10 წელი. გაგიგიათ ვინმე ქრისტიანი ქრისტეს გულისთვის ან კოცონზე დაწვან? ან რაღაცა პატარა შეჭიროებები ფსიქოლოგიური მუსულმანურ ქვეყნებში. ისეც პატარა. იმიტომ რომ იმ წუთში გაერო წამოხტება და ტყავს გააძრემენ, ყურებს დააჭრიან ექსტრემისტ მუსულმანებს და ისინიც უი აღარა ვართ ესეთ ლიბერალები გახდნენ. გადაიყარნენ ლონდონში, ევროპაში მუსულმანები დაიხურეს, ქუდები მოუშვეს წერებს და მუსულმანობენ. დაჩუტული მუსულმანები არიან. ასევე დაჩუტეს ქრისტიანებიც. და რაღაც სოციალურ პოლიტიკურ იმაში შევიდნენ და გაერთიანდნენ. მუსულმანი ძმა, ქრისტიანი ძმა, ფსევდო ქრისტიანი, ესე იგი ლიბერალი, იქით ბუდისტი, იქით რა, ყველა ერთნი ვართ. ეს ყველა ელოდება ერთ მესიას. ერთ მესიას ელოდება და ისევ შეეშლებათ. ისევ როგორც ისრაელმა ერმა იესო ქრისტე მესიად არცნო და არ მიიღო და ჯვარზე გააკრა, რატო იძახი ღმერთი ვარო? ჯვარზე გააკრა. თავისი ჭკვით კარგი რაღაცა გააკეთეს. რატო? იმიტომ რომ ისრაელიერის ცნობიერებაში რელიგია იყო გაბატონებული იუდაიზმი. და ცალკე იუდაიზმი რა არის შეგიძლიათ კიდე ამოიღოთ ენციკლოპედიები და იმას გავეცნოთ ხომ? დიდი ბიბლიური ენციკლოპედია ლოულელის რედაქციით 3000 გვერდიანია თუ მეტი, აიქ ჩაიხედეთ ნახათ იუდაიზმი რა არის. რას ნიშნავს როდის ჩამოყალიბდა ეს? იუდაიზმი, მერე სექტა მისი ფარისევლები და ვინე ბრძვის იესო ქრისტეს? ამათ ცნაურია ხელში უჭირავთ მოსეს ხუთ წიგნეული და არა მარტო ეგ წინასწარმეტყველები. მთელი ძველი აღთქმა თანაერად დაჯგუფებული და იგივე ის 29 წიგნი რომელიც ჩვენ გვაქვს იმათაც ჰქონდათ. ხო დაჯგუფებები თანაერად ჰქონდათ. ხო სამ ნაწილად გაყვეს და აი ასე აი ამით თითქოს ამას კითხულობენ და იქიდან იმ წიგნიდან ვერ ამოიკითხეს პირველი მოსლამ მაცხოვარის განსხეულებული რათა ცოდვილი ბუნებისგან გამოესყიდა კაცობრიობა. კაცობრიობა ლაპარაკი არ არის მარტო ისრაელზე. მაგრამ ისრაელი არის აღთქმა დადებული და ეს უნდა შესრულდეს. აღთქმა დადებული ისრაელიც კიდე ჭირი რატომ აქვს? იმიტომ აქვს ჭირი რომ იესო ქრისტე არ მიიღეს, წარმართული ეპოქა წავიდა. აგერ 2000 წელია წარმართებში გავიდა მაცხოვარი და ყველას კუთვნილება არის ეს. მარტო ნაციონალური არ არის. როგორც კი ბოლო წარმართის ის დასრულდება, დანაპირებული აღთქმა დაბრუნდება და იესო ქრისტე ისრაელს დაუბრუნდება. და მანამდე რა ელოდება ისრაელერს და კაცობრიობას მასთან ერთად? რატომ ახლა რა გზასაც დაადგა ისრაელერი, იმ გზას დაადგა მსოფლიო. მისი მოვალეობა თუ იყო რომ ცოცხალი ღმერთის ხადაგება, დღეს ისრაელი არ ხადაგებს ამას. იუდაიზმს ხადაგებს. ანტაგონიზმში არის სხვა რელიგიებთან. და თუ მას დაუპირისპირდება თვით ებრაელი ქრისტიანიც, ისევ ქვას თუ არა, ბანგურს ამოარტყამენ. ეს ცნობილი ფაქტია. ასე რომ რატომ ისრაელერის ყურადღების ცენტრი? თუ მას დაატყდება არის სხვა, ეგრი სხვა ხო გაფართოვდება და ჩათრეული იქნება ის წარმართებიც, რომელიც ისრაელერთან ეგეც არიღებს ცოცხალ ღმერთს. არავით არის ჩიპები და რაღაც ეს ის არ არის, არაურიოთ. ელემენტარული რაღაცაა, პასპორტი გჭირდება, ის გჭირდება, ანუმრილი ვარ, დანუმრილი, წინასახი არავით არის ჩიპები და დიადურის ხანის დასაწყისი ეს ჯერ არ არის. ასე რომ წყნარად იყოს ქრისტიანი. ჩვენ არ მოვესწრებით დიადი ურვის ხანას. ქრისტიანები დედამიწა და დიადური რო დაიწყება ესენი არ იქნებიან. კიდე შენარჩუნებულია ასე თუ ისე პატარ კერები, ქრისტიანული კერები, მაგრამ და როგორ არის შეშინებულები და ჩუმად რო არიან. ვინაიდან გლობალური იმებში ვიმყოფებით პერიოდში, ინტეგრაციაში, ეხლა ყველაფერი თვალსაჩინო რო არის, ვინ გაბედავს და რომელიმე ქრისტიანს ვინ დაიჭერს. თუ დაიჭერს თურქეთში, ძალისხმებით გამოუშვეს. ყოველ შემთხვევაში, თუ ეხლა პავლე არ იყო ის ნომინალური ქრისტიანი, ხო იყო ამერიკელი მოქალაქე. პრეზიდენტის მოთხოვნით თურქებმა გაანთავისუფლეს. ასე რომ
ეს ქრისტიანები, როგორი ქრისტიანები ერთი, შეგუებული არიან, შერწყმული არიან თანამედროვე ცხოვრებასთან და უკვე აქ სამოთხე დაამყარეს და სამოთხე რო დაამყარეს, ეხლა საჭიროა ყველას რო გააქცეს ქრისტე მოვა. ეს ამზადებენ იმის მოსასრულებელ პერიოდს, სულ რამის გვეუბნება გამოცხადება. შენ ვერ მომზადებ. აი ამზადებს მართლმადებლობა კათოლიზმი ყველას მოძდებენ და აი მაერე მოვა, რომ მომზადდება დედამიწა ქრისტიანული და აი ცხოვრება, აი რაღაცა, ყველა გაქრისტიან და ყველგან ის. აი მერე მოვა იესო. მერე იესო კი არ მოვა, მოვა ანტიქრისტე. ანტიქრისტეს უმზადებენ ესენი, მას ანტიქრისტეს. ამიტომ ამათ აპოკალიფსი თავისებურად აქვთ მოთარგმნილი და ამ ტრადიციის ეკლესიურმა ტრადიციებმა დააჯინეს მამები და ძალიან ბერმა თავისებურად გადმოთარგმნეს ეს თელი რიგი რაღაცეები კომენტარებით. ამიტომ არ დავიბნეთ მეგობრებო. ტექსტი მოცემული გვაქვს მადლობა ღმერთს და ჩვენი თავიც გვაბია. თავი გვაბია და ღმერთს ბევრი რამე შეუძლია თუ კაცი მოინდომებს ამას და გაყვება სიყვარულით, როგორ არ გამაგებინებს მანდაც არის ჩაწერილი. აბა ახლა ესე თუ ბუნდოვანია და დაკეტილია ჩემთვის, არ უთქვია დაბეჭდილია ესა დანიელს უთხრა, ეს დაბეჭდილია, არ გაიხსნებაო. იონეს ეუბნება, ჩააწერე და გაიხსნა, ყველამ წაუკითხეო. ეს არ არის დაბეჭდილი, შვიდი ბეჭდი დაბეჭდილი წიგნი. თქვენერად არ წასაკითხი წიგნი არ არის. ეს დანიელს უთხრა მაშინ. გარკვეულ დრომდე ამას არ წაიკითხავ, დაბეჭდეო. მაგრამ აქ არც ადარ წერია. ეს არის საკითხავი წიგნი და საცხოვრობ ჩვენ. რომელი პლანეტაა ესა? რამდენ თავად დაშორებული იმ მოვლენებს რომელიც აღწერილი არის 2000 წლით და სხვადასხვა შემოქმედებით წინწკლებში უნარებს ამჟღავნებდნენ ქრისტიანებს ტანჯვაში. ზოგი საცხელზე წავდა, ზოგი აი ჩირაღდნის იმას ადენდა, ზოგი ცხოველების იმას გადააცმებდნენ ტყავს და მიუსებდნენ ძაღლებს, რომელიც გლადიატორებში ჩააგდებდნენ. აი ეს აღწერილი არის შემოკარგებული ეკლესიის ისტორიაში. და 5 მილიონამდე ადამიანი შეეწირა ქრისტეს სიყვარულს, ესენი გიჟები იყვნენ. გამორიცხეთ. ასე რომ ჩვენ, როდესაც ქრისტიანობაზე თავსდებთ, გავიხსენოთ ისენი. დღევანდელ ქრისტიანებზე არ გავსწორდეთ. შიულაშვილზე გასწორება არ ეგებს, არც მღვდლებს. გიგლაძეს ხმალი რო დაუძროს ვიღაცამ, გაიხთის მაგას და ისე თქვენიანი ვარ, თქვენიანი ვარ იყვირებს. იმიტომ რომ ადრე კომუნისტი იყო, ახლა გაქრისტიანებულა. კონკავშირელი იყო, საბჭოთა სკოლები. შემოგვესვია მღვდლები, კალიევივით. ფაროსანას ებზვიან და მაგარი ფაროსანა საქართველოში სამღვდლოება არის. ევროპაში კათოლიციზმი. ევროპაში პროტესტანტიზმის ლიბერალური ფორმა, ესენი ფაროსნები არიან. ამიტომ ესენი რას ამზადებენ? აი იმას, რასაც აპოკალიფსი დიადი ურვის ხანა ქვია. სხვანაირად როგორ შეიძლება? ამიტომ არ მოწოთ მათ ეკლესიის ისეთ, მაგრამ რა დროს ეს არის? ესეთი არ წერი, ეს ამბები მოხთა, მაშინ დაიწერა ეგა, პირველ საუკუნეში, ნერონია 666. არ არის ესე მეგობრებო, ეს ალფაბეტზე რომ გადაიტან მაგას, მართლა ნერონი მივიღეთ, მაგრამ ეგრე შეიძლება ლენინიც მივიღოთ, სტალინიც მივიღოთ. ეს არის ყველაფერი ტვინით. როგორც ტვინით უდგერმიან ქართულ ამბანს და ჭი ამას ნიშნავს, ყუ იმასა, ეს სურასის არის, აი ეს არის გამალული ამენაში, დამალული არის ეს ყოველი საიდუმლოი. ეს სხვა რაღაცაა. ვინ გითხრათ? ესეც ცოტა პანეგირიკი არის, ქება არის, გაბლაშტვა არის. მსგავსი რამე არ წერია ხო? მსგავსი რამე. პირველი საუკუნეში დევნა რო იყო, იმიტომ კი არ დაიწერა ეს და ის რაც ამბები აღწერილი, მაშინ მოხდა და დავხუროთ. მაშინ რა გქმინა ეს გამოცხადება? მართლაც აბერე ეკლესიებს ეს არ სჭირდებათ. არ იკითხებს მართლმადებლობაში კათოლიციზმში. მოგისმენია თქადაგება ამაზე თქვენ? მე არ მომისმენია. ზღაპრები კი, ჭორები. ჩაყობს თავს რომელიმე გიორგობიანი, რომელიმე ასათიანი ორი სულელოზის ტელევიზორში და რაც თავში მოადგებათ, იმ სისულელებს ლაპარაკობენ. ამათვის გამოცხადება გაბრიელას რაღაც ბიჟუტურია, რომელიც ხან დაწერა კიდე. ამათ რო ყავთ ვიღაცა გიჟი გაბრიელას ისა წმინდანად თუ რა გამოცხადებული. ჩვენ ვართ ფანტასტიკურ ეპოქაში. რელიგიური არის მთლიანად პლანეტა. ისევე როგორც ქრისტეს დახვდა რელიგიური ისრაელი. ამ დროს სარგებლობდნენ აი წიგნით, რომელიც ჩააწერინა ღმერთმა მოსეს. ეს ხომ მოსეს ჩააწერინა ღმერთი ავტორი. ღმერთია მთავარი მოქმედი პირი. აქაც გამოცხადებაში ღმერთია იესო ქრისტეა მთავარი მოქმედი პირი. ეს წიგნი ამაზეა დაწერილი. მთლიანად. როგორც იოანეს სახარება იესოზეა დაწერილი. მათე მახარებელი იესოზეა დაწერილი განსხვავებით სამეფო მეფეთ წარმოადგენა. მარკოზმა წარმოადგენა როგორც მსახური და ესე აღწერა. ლუკამ როგორც ადამიანი კაცის ძედა ესე წარმოადგენა. იოანემ როგორც ღმერთის ძედა ესე წარმოადგენა. ვინ არის მთავარი მოქმედი გმირი მთელი ბიბლისა, მთელი ახალი აღთქმისა? მაცხოვარი იესო ქრისტე უფალი ჩვენი და მხსნელი ჩვენი. აი ამაზე ეს წიგნი დაწერილი. ცენტრში ეგ არის. თუ ამას ამოაგდებთ, აქ მე უკვე ჩაჯდება შიოლაშვილი და ვიღაცები. ხოზის ბიბლიის ცენტრი შიოლაშვილია. ილია ცენტრიზმია საქართველოსში, ხო? ილია მეორე ცენტრიზმი. ცენტრში ეგ არის, ირგული ეგენიტრიალებენ. სულ დააპოწელებენ ყველგან, იმას აკურთხებს, ამას აკურთხებს, თამარ მეფე აკურთხა დღეს. გამიგეთ, პოსტმოდერნისტი თამარ მეფე აკურთხა ილია, მაგის გარშე როგორ შეიძლება?
მოგახსენებათ ნაგის კურთხევა, გადაკურთხევა სულ მალე რომ იჩენს თავს. აი ამ ზღაპრებში რატო ვართ ჩვენ? სატანა გაჩერდება? რა ასლაპარაკობთ? იმანაც ხონდა ერთი გაინავარდოს. იმასაც ხვაქვს თავისი რაღაცა პლაგიატი რო არის, ყველაფერს არაფერი რომ მას არ შეუძლია. შემოქმედებითი უნარი ნიჭი რო არა აქვს, ვერაფერს ვერ აჩენს, არაფრისგან არაფრის გაჩენა არ შეუძლია, თვითონ ქნილება არის. ამიტომ ვინც გააჩინა რამე იმას პარავს, გადაამუშავებს, გადაამღერებს და პირველი პლაგიატი სატანაა რო იცოდეთ. მომპარავი. გადაიტანს იმას და თავისებურად გაითამაშებს. ამას გააკეთებს სწორედ. სამების იმასაც თამაშობს ეს мама ძე სული ძე ამასაც გაითამაშებს ეგა. ხო, გაითამაშებს განსხეულებული სატანა რო შემოვა კაც მისი კაცი ანტიქრისტე სასავლებს რო მოახდენს. რელიგიური ისეც რო იქნება. ეს ყველაფერი აპოკალიფსი არის ჩაწერილი. თანდათანობით მზადდება დედამიწა ამისკენ და აი ამას გვაფრთხილებს ჩვენ ეს ძეგნი. და უცნაურია 2000 წელს უკან რატო დაიწერა. როცა მაშინ ისეთი მდგომარეობა არ იყო რომ აი ახლა დღევანდელი პირობები უფრო ახლოსა ვართ. ეს ციგნი უფრო რეალური არის. აი ამ პლანეტასთან მიმართებაში ვიტყვი რომ აქ არაფერი ტყუილი არის, მაგრამ გადახედავთ ამართლა. მაშინ პირველ საუკუნეში ისეთი ანტურაჟი ხო არ იყო გარემო. და წარმოიდგინეთ რა რწმენა ქონდათ პირველი საუკუნის ხალხს, რომ ელოდებოდნენ მეორეთ მოსვლას. ელოდებოდნენ 1000 წლიან იესო ქრისტეს ეპოპას. ეს ხო აღწერილია. აი ისინი იყვნენ ხალხი. დღევანდელი ქრისტიანები რა ვის ელოდება იცი? ანტიქრისტეს და არც იცის. აბა ცხოვრობ მასე. მთელი პლანეტა ემზადება შესახვედრად. აბა რა ცხოვრება გადახედეთ ხალხო. რა არის ეს? რა ტაშბანდური არის მთელი პლანეტა? არის ტაშბანდურში არის. მონობა ტაშბანდური, პური და სანახაობა. ეს რომაული პირდაპირი გაგებით, პური და სანახაობა. ორი რამისთვის ცხოვრობს ადამიანი? პური სიმბოლო ჭამა და გართობა. დღეს პლანეტა ჭამა გართობით არის დაკავებული. პარალელზე რელიგია აქვს როგორი? ჭამა გართობის შესატყვისი რელიგია მსოფლიოში, რომელსაც პირადული სახე თვისებები წაართვეს ღმერთს ქრისტეს და უპირონო ღმერთი შემოგტენეს. უპირონო ღმერთს გადაგებს მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, ბუდიზმი, ისლამი და ასე შემდეგ. და მაგას დამაჯერებთ რომ აქ ჩაწერილი ამბავი რაც არის არ მოხდება. მაგრამ რო არავითარ შემთხვევაში იმს ერნესტ რენანის რამწოდნია ეს ვიღაც ათეისტი კაცი. ვითომ რო ლამაზად რო დაწერა ისა კითხულობს მან ქართულადაც არის მე მგონი ნათარგმნი და რამდენი გამოათაყვანა ამ კაცმა? რამდენი გამოათაყვანა? აგერ არის ბიბლია და გამოსათაყვანებლად ხალხთან მედიხარ კაცო. ეს გამოთაყვანებული რო ვართ, იმიტომ დაიწერა წიგნი რომ ამასთან მივიდეთ და გამოთაყვანება მივატოვოთ. ეს არის წიგნი რომელიც გამოთაყვანებულს უკვე აღადგენს გამეგეთ, განდევნის, განწმინდოს, გაამართლებს და სისხლით ჩამორეცხავს მიზეზი ცოდვისა ჩვენი ცოდვილი ბუნების გამო ვართ გამოთაყვანებულები. და არ ვეძებთ ღმერთს და თუ მოვძებნით, თქვა თუ უღმრთება თუ არ გვინდა ჩვენი გაგების ღმერთი ვაინტერესებს. ეპოქის შესატყვისი ღმერთი მინდა. ეპოქის შესატყვისი ქრისტე მინდა. ხო, არ უნდა ამიკრძალო ეს, არ უნდა ამიკრძალო ის, ბატონო. აი ჰომოსექსუალიზმიც მიმიღე. ჯოჯოხეთიც არ არის. კი, მართლაც ეკლესიები არ ხადაგებენ ჯოჯოხეთს. არ არის ჯოჯოხეთი. ყველა გადარჩება. ყველა აბსოლუტურად. არა და სტორებს ეს ციგანი ამას. ხა. ყველა კი არა. ძალიან ცოტანი გადარჩება. ისრაელიც კი ცოტანი დარჩება. ნარჩენები. და ბოლოს როგორ გააქტიურდებიან ეს საწყლები ის ისრაელიერი, მაგიტომ ვთქვი ისრაელიერი არის ცენტრში. რატომ არის ძირითად ისრაელიერზე? ეს აიდია დურვის ხანის მიზეზი არის ისრაელიერი და ჩათრეული მიც არის წარმართები იმას დაატყდება. აქედან დედამიწის მესამედი. ახლობით თუ აღიღეთ 3 მილიარდი კაცი მოკვდება. ახლა რომ დავუშვათ რომ არის 6 მილიარდი, ხო შე? 2 მილიარდი. ახლა რომ მოხდეს. მაგრამ მომენტალური დასაწყისი ამას წინ უსწრებს რა? ქრისტიანების ეკლესიის ატაცება. ეკლესია არის გაფანტული პლანეტაზე იმ ადამიანების ერთობლიობა, რომლებსაც ჯერად და წამთ ამ წიგში ჩაწერილი ამბები. ინდივიდუალურად. თუ არიან ესეთი რამე შენობაში შეყრილი, ესეც არ, მაგრამ ეკლესია არ არის შენობა ნაგებობა. არ არის. გაწმინდავებული ერთი ადგილი თქვა სამება. მათ საქართველოს ხო ეგრეა. ან პეტრეს წმინდა პეტრეს ტაძარი. არა, ვერ მოგითხრათ. ცოცხალი ადამიანების ერთობლიობაა. ეს არის იესო ქრისტეს ეს სარძლო არის ეკლესია, თვითონ სიძია. ამიტომ როგორც სარძლო ელოდება სიძეს და უამრავი იგავებია ბიბლიაში ამ დალოდებისა, ასევე მორწმუნე რძალად როაცხადებს თავს იესო ქრისტეს. რძალად ელოდება ამ წმენაში და თუ ვერ მოესწრო და გარდაიცვალა წმენაში აღდგება და ვიქნება თაობა რომელიც ამას მოესწრება, დაემთხვევა მისი და ამათი ყოფნა და ატაცებული იქნება. დაწყება ესე იგი დიადიურის ხანისა. ამას წინ უსწრებს ატაცება. გამთავისუფდეთ ზღაპრებისაგან და ინდივიდუალური ფანტასტიკური მიდგომისაგან გამოცხადების ციკლთან. არანაირად არ მიუძღეთ ამას როგორც ლიტერატურული რომანი. რატომ უნდა ისაჯოს დედამიწა? პასუხი რიტორიკულია. განა არის ცითრატო?
აბა გადახედე თანამედროვე პლანეტას. არ ვარ ეს ღმერთი? არ მართლდება მეცამეტე ფსალმში? არ რამი კაციშვილი არ არის ღმერთს ეძებდესო? ლაბარაკი არის რომელი ღმერთზე? ჭეშმარიტზე და არა შენ ტვინთ მოგონილზე, არა რაღაც თეოლოგების შემუშავებული მეცნიერ მუშაკების სემინარიდან გამოსული რომ გამოვლენ პიროვნებები დაგვიდებენ ამას და აი ეს იწამეთ. ეს ბროშურები იკითხეთ. ან ეს თარგმანებია სწორი ეხლა წინ წავედით, გავთხარეთ, გამოთხარეთ და იქით შეცდომებია და ეს არა. და საერთოდ ეს ადრე მოხდა კაცო, რა დროს ეს არის? უკვე ეს დამთავრდა, ეს არ ეხება ამას, ქრისტე მოვიდა, აღდგა, ეხლა ვემზადებით ქრისტიანები, სუფრა გავაწყოთ, იესო მოვა და ბედნიერება 60 იქნება აქ. ამას ბიბლია არ ადასტურებს. ამიტომ არ მოწონთ ეგა და ყველაზე მეტად სატანას რა არ მოწონს. აქ სატანას დასასრული ამ წიგში. სხვაგან არსად არ არის. ესე აშკარად. აშკარად არა. თორემ ნიშნავს ხა ჯვარზე გაეკვრა და ამარცხა, მაგრამ აშკარად ხო არ არის ეს მარტო გონიერი მკითხველი თუ მიხვდება ამას. რო აღესრულდა რო თქვა იესომ რა იგულისხმა. აი აპოკალიფსში სატანას რა ელოდება? ჯერ დაბორკვა. იმ პერიოდში როცა იესო ქრისტე 1000 წელი ბატონებს ამ დედამიწაზე და მოხდება მეოთხე ეკოსისტემით ცხოვრება. დედამიწა შეიცვლება, სახესიცვლის ტრანსფორმირებული იქნება და ანტაგონიზმი ამოღებული იქნება. და იქნება ცხოვრება ძალიან საუცხო, აი როგორც ედემის ბაღი რო იყო. ისეთ იქნება თელ პლანეტაზე. და გაგრძელდება 1000 წელი არის ესეთი სიმბოლოარი. ხანგრძლივი პერიოდის სიმბოლოა. მათემატიკური მეს არ ვიცი, შემიძლია ისეც ვთქვა, რომ პირდაპირ გავიგო ეს, მაგრამ მან წერია, რომ ღმერთისთვის 1000 წელი ერთი დღეა და ერთი წამი შეიძლება იყოს და ერთი წამი 1000 წელი. ამიტომ პირობითად არ გამოვეკიდო და არ დავიწყოთ ახლა აღრიცხვები. რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი იქნება ეს მართლობა, სადაც თემ სოფლიოს მართავს იესო ქრისტე განსხეულებული, თავისი განდიდებული ქრისტიანის შეეულებით ხალხი, რომელიც სიკვდილს არ გაივლიან. იქ ვინც დახვდება გაქრისტიანებული ხალხი, რომლებიც სიკვდილს ისინი გაივლიან, მაგრამ არა დაჩაჩანაკებული, როგორც ახალგაზრდა, აი ჭაბუკები ისე მოგდებიან, ხანგრძლივ. აი ესეთი პერიოდი ელოდება დედამიწას და ლომი და კრავი ერთად მოძოს. ისაიასთანაც არის ეს წინასწარმეტყველებები. ეს გასავლელია ყველაფერი. მანამდე რა ხდება? რამზადდება ახლა? სადა ჩანს ახლა ეს რაც გითხრეს მართლმადიდებელი კათოლიკები როგორ უნებიან რომ გავარცხოთ ახლა ეს ამას აყვნენ პროტესტანტები. გავარცხოთ ეს მაგიდა და ქრისტე აგვიანებს მოსვლას, იმიტომ რომ ვერ გაქრისტიანდა. ამიტომ გავაქრისტიანოთ უყველა გავაქრისტიანოთ მალე მოვა. თქვენ აყვნეთ რო არ ხართ ქრისტიანები. ხო გაქრისტიანდა მთელი სოფლიო. მოდი თქვათ რომ დღეს ფორმალურად ყველა ქრისტიანია. თან ისეთი ქრისტიანი არის ანტაგონიში არ არის მუსულმანებთან. ასევე მუსულმანებიც უკვე ანტაგონიში არ არიან ქრისტიანებად. ესე უპირონო ღმერთი ყველა მიწამა და შერიგდებიან იმაზე, რომ აი, კაი, შენი სახელი ვახსენოთ. ისა იტყვის მუსულმანი და იესო. აი, არ არის პრობლემა. აი, ამას უყურებთ ჩვენ ხალხურს ვატევნებთ. რა მდგომარეობა ადამიანისა? ესე იგი, უფრო გამძაფრებულად ამას გწუნობს ქრისტიანი, რომელიც ხედავს, რომ ახლოს არის ეგა. როგორც არასდროს ახლოს არის დასაწყისი იმისა, რაც აღწერილია გამოცხადებაში. იქ უფრო კარგი მსმენელი იყო, ვიდრე 21 საუკუნის განათლებული მსმენელი. ამას აფილერის სიმსაქრაწელია. სპეციალურად ვარ მეიღო ქრისტე. თუ ქრისტე არ მეიღო კაცმა, გამორიცხეთ რომ ეს გაგებული იქნას. მხოლოდ ქრისტიანი, წმენით ქრისტიანი რომ მოინათლა სული წმინდით, მეიღო აღიარა ზიარება ღმერთ ჩააბარა და არამღდელს და აიწურა ბიბლია. წამს ღმერთი ბიბლიიდან, აი იმისთვის გასაგებია ეს წიგნი. ესე გამორიცხულია. როგორ ქრისტე არ აღწამს და ეს როგორ უნდა გაიგო? ხა რანაირად. როგორ უნდა გაიგოს ილია ჭავჭავაძეს? შოლაშვილი როგორ უნდა გაიგოს? გამორიცხულია. არ საინტერესებს ეგა. ფოფისა და აღანშია მისთვის ახლა ეს დამდგარია 1000-იანი ბატონობას და გრიალებენ აგერ. აი ამდენი ხანია გრიალებენ. და ელოდებიან უბრალოდ ქრისტეს. ზოგი ელოდება, ზოგი არც ელოდება. ძალიან ბევრი სკოლა არ აღიარებს ქრისტეს მეორე თმოსვლას. მარტო ის უმცირესობა, რომლებიც არც თუ ისე ცოტანი არიან, ფუტურისტული სკოლის წარმოება ყოფადი რომ მომავალი ესე იგი, მომავალში. აი ეს ჯერად, რეალურად. სწორედ მეც ასე უდგები ამ წიგს, რომ იმ ჯერა რაც აქ არის ჩაწერილი, აუცილებლად მოხდება. ამიტომ საჭირო არის ამ წიგნის კარგად შესრულება. გავარკვიოთ, სათცხოვრობთ და რატომ უნდა მოხდეს ის, კიდე ვიმეორებ, რაც აღწერილია მან. იმიტომ რომ ძალიან მაგრაკ როდება ცოდვა. მასშტაბები არის კოსმიური. ჩემზე კარგად იცით. შედით ინტერნეტში და მიხვდებით. რა ვიცი, რა არის მოწოდებული? ნახარება ხორცების. თუ რაიმე სისულელეებია ყველაფერი ინტერნეტში დევს. პორნოგრაფია, ოფიციალური, არაოფიციალური, უკანალების ჩვენება, ჩახთები, აღვირახსენილობა, გასაღებულია როგორც ეპოქის მიღწევა, როგორც ინტელექტის მაღლეს დონეზე ასვლა, რომ საერთოდ 20 გადაყვირიან 21 საუკუნეა ხახნო 21. კი, მაგრამ ბრიყვირო ხარ თუ იცი? და არავინ რო არ ეძებს ღმერთს. იმიტომ რომ მოძებნილი ყავს ყოველას, თავისი ღმერთი ყავს ყოველას.
ოდეს წინააღმდეგობა რომ მოეხსნათ, შეთანხმდნენ და ერთი ის შეიმუშავეს ერთ შეხედულება, ეკუმენისტური მოძრაობაც წამოიწეს. აერთიანებენ ყველას რელიგიურად, პოლიტიკურად, ეკონომიკურად. ადამიანი კი დანომრილი არის თავიდან ბოლომდე. მაგრამ ის რაც მან დარი აღწერილი ჯერ ის არ მოსულა. ამიტომ ურავის ნურეშინია 10 ჩიპებს დრო არის ჯერ. ელეთრემი არის. და ქრისტიანს მით უმეტეს ნურეშინია. აიღეს პასპორტი არა, არავი და ერთ მოდავ. წინასახეები ეს, წინასახეები. წინასახე სხვა, აი წინასახე იყო კომუნისტური წყობა, ათეიზმი. თან სოფლიოს რო ეს წინასახე იყო ანტიქრისტესი. ჰიტლერი წინასახე იყო, ის დიქტატორები წინასახეები არიან. პრაობრაზი. თავად იოანე ნათლისმცემელი გვეუბნება, აგეთ არიგი ხმრთ ისაი. ესე იგი, ახალგაზრდა ცხვარია ტარიგი ძველ ქართულში. ღმერთის ბატკანი, რომელიც იღებს ჩვენ ცოდვებს. ხა პირდაპირ გავიგოთ, ცხვარი იღებს ჩვენ ცოდვებს. ეს ძველი აღთქმიდან საქონელი რომ იყავდათ, ხოცავდნენ იმიტომ რომ საწლები რამდენი ეწერო, მაგრამ ღმერთმა თქვა ესე. დღეს რო დამახალოთ, თოფი ხლა ცხვარს ვერ დავკლავ, ხოლმე მაგ მიზნით. და არც იმიტომ დავკლავ, რომ ეს მომენატრა ცხვის ხორცი. იმ შემთხვევაში შეიძლება დავკლა არაფერი საჭმელი აღარ არის ერთი ცხვარი დამედის და ისე როგორ დავკლავ ამას კაცს. რა ბარბაროსობა არის ხო? ჩაკაფულის გულისთვის გამოვადრო ყელი ბატკანს. მაშინ ეგრე კი არის ყოცო. ეს ლევიტელებში რაც არის აღწერილი ის რო გადმომიტანე აქა და ცხრების საგვარეულებმა შიოლაშვილმა რო გამოაცხადა ხლა საგვარეულოზე საჭირო არის შეიწიროს ამდენი დანამ ცხარი. ერი ჰა ილია ჯან აჰაი და ყავს აა ბლომათა. აბა ამასა ყოლია აი. აი რა დღეში ერთხებათ. ასე რომ არავითარ შემთხვევაში მეგორო ცხოველები აღარ არის საჭირო დაიკლას იმიტომ რომ შენ გასკადე მერე ჭამ ყუჭმაჭითა და ვითომ შენ იცოდე შესაძლოა ავარია ში გადარჩი და ცხარი შენ უტვინო ხარ მანქანას ვერ მართავ ცხარმა რა დააშავა რატომ უნდა დაკლა აი ამას რომ ადგილია ისლამურ ქვეყანებში იქით ყურბან ბაირამება იქით იომ კიპური რო არის კიდე აი რა ებრაელებში ყველაფერი სუფრასთან როგორ მიიტანეს გასკდნენ გაგჯენ და მთავარი ყველას დავიწყებული აქ რატო კალავს სიამონებისათვის ცხოველს? ხოლ შე რო ის სიამონო, ჩაიცვა. რატო კალავ? ყველას წინ დახვდება ეგა. ყველას პირის მუცლის პატივისათვის რო კალავ, ხოხობი იქნება თუ რაღაც, ეს სწორია? ირემს რომ იმისათვის რომ იმის წვადები მოგენატრა. მოგწყინდა ეს რაღაც ეს ჯამაიკა მარკეტში. ეს სწორია? და მითუმეტეს, როცა რელიგიური მოსაზრებებით დაკლავ ცხოველს, ვერც მეერთმე და გასკდება, გაგჯება. შენ კიდე ვითომ ცოდები გამოსყიდულია? ეს სწორია? იესო ქრისტემ სისხლით არ ჩამოგბანა ეგ ცოდები? ეს უნდა იწამოს ყველმა ადამიანმა. ნუ ვართ რეგვენობის სტადიაში. იესო ქრისტემ მოხსნა ყველანაირი შენი. აღარ არის საჭირო მსხვერპლ შესაწირავები. მხოლოდ ქება საჭირო ჩვენი ბაგებით ებრაელთა წერილში ზუსტად წერია. არადა ბიბლია მოგეხსენათ აქაც იყო ნათქვამი ორლესული მახვილი. მთელი ბიბლია არის სიტყვა, ცოცხალი, აი ეს ორლესული მახვილი. შჭრის რა ყველა იმაში აღწევს ებრაელთა აწერილი თავი მეოთხე მუხლი მე12. აი წავიკითხოთ. როგორ მოქმედებს ეს? სად აღწევს? აი ქან იკვლევს, მე ვიკვლევო თირკმელებსა და გულს. ეს ფიზიოლოგიურ ორგანოებზე კი არ არის ლაპარაკი. ეს მხატვრული ფორმებია, მეგობრებო და აი მხატვრულ ფორმებს მივაქციოთ ყურადღება და ნუ გონია რომ ეს ისეთი ძნელი და რთული ციგნია. უი მე ეს არ არაკაცებს არ მინდა რა, აგერა სანთელი დაანთე და პირველი გადაიწერე მარჯვნიდან მარცხნივ ხატი ჩამოკიდე სიხარულებისა. ათა ყოველი დღე ხალხალ ხატებს ჭედავენ მათ და სამჭედლო არის მთელი საქართველო სამჭედლო გახთა. ხატმჭედელთა ქვეყანა არის საქართველო. რომელსაც 200, 300, 400 ლარი დაადეს და ვიღაცები გამდიდნენ. ვიღაცები კი გამოათაყვანეს. ძალიან ბევრნი. მაგრამ ეს ციგნი რო დაიწყებულია, ღმერთიც დაივიწყებს ყველა იმას, ვინც ეს წერილი ჩვენთვის დაწერილი, ჩვენთვის დაიწყებული იქნა, ან დაგვავიწყეს. ამიტომ ნეტარია ამ ციგნის წამკითხველი და მომსმენი. წაიკითხეთ და ნეტარი იქნებით. ნეტარი მაკარიოსი ბერძნულად, ეს არის ისეთი მდგომარეობა, როცა ადამიანი არის ძალიან კარგად. არ ყოფილიყავთ რაღაც მომენტი არ დაგიჭირო ძალიან მაგრათა ხართ. თან ცხოვრების მანძილზე ეს წუთები ხო თქვენთვის ნაცნობია. აი ნეტარება და კიდათ ამის გახანგრძლივება. აი ჯანმრთელი რა, აი რაღაცა გტკიოდა, თავი რომ გადაგვიდა რა შვება რო გაქვს და რაღაცა კარგად ახარ რა. შიგნდან სუკუკად ყველანაირად, აი ძალიან მაგარი ხარ, მაგრამ არ გრძელდება ეს დიდხანს, ერთი წელი, ორი წელი. მაგრამ გვახსოვს რომ რაღაცა კარგი არის ეს ნეტარება. ამიტომ ამ წიგნის წამკითხველი ნეტარი ღმერთმა თქვა ნეტარი იქნებით, როცა ეს ჩვენ გულებში შემოვა, ჩვენ გონებაში. მსმენელისთვის ნეტარია მსმენელი, როცა ამას ისმენს. სხვადასხვა პიროვნებებისაგან, ვინც ამას ამ წიგს იესო ქრისტეს აცოცხლებს ჩვენში და არა თავისი ხოხორიკა თავით შემოდის ჩვენ ცნობიერებაში. აი ეს წიგნი ამ სიტყვა იესო ქრისტე უნდა გამიცოცხლო, გადაგებელო. და არა შენი თავი მიქადაგო. მე ამაზე საუბარი მეგობრებო და მადლობა ღმერთს რომ გაგმაგებინეს.
და მადლობა ღმერთს, რომ გვეხმარება მუდამ, ვისაც უნდა უფართოებს ცოდნას და რწმენას, სარდეს რწმენა კი გჭირდება გასთა. გჭირდება, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო უტევენ მორწმუნე ადამიანებს. მორწმუნე ადამიანები კი არ ვიცი რამდენია დედამიწაზე დღეს. ეს მარტო ღმერთმა იცის. ეს ხო არ მაინტერესებს, მე მინდა მორწმუნეთა იმ გალერეაში შევიდე და ჩემთანაც დაუსვაკითხა. წამს ეს რაც აქ წერია, მაშინ წაიკითხე, რათა ნეტარი იყო და მოისმინე, რათა ნეტარად იქცე. იმიტომ რომ შორს არ არის ის დღე და ბოლო რა კარგად მთავრდება. ეს არის რა ვიცი, აი მუსიკალური იმითაც რო გავაფორმოთ, ეგ ამას მოხდებოდა ისეთი მუსიკა, რაღაცა ის ზეის რომ მიდის ახალი ცადა ახალი და რო გაიხსნება რაღაცა ფარდა. ვქმნის სრულიად ახალს, ახალ ცას და ახალ დედამიწას, სადაც სიკვდილი აღარ არის. სიცოცხლეა. სხვათა შორის ძალიან ვერც რო აქვს სიკვდილი ცნება როგორც გაქრობა, აი აქ რო წავიკითხავთ ამას, მიხვდებით აგერ პირველი სიკვდილი, მეორე სიკვდილი რა არის ნიშნავს. ასე რომ წინ ძალიან საინტერესო პერიოდი გველოდება ჩვენ სამთვიანი იქნება თუ როდის დავამთავრებთ, აიწელება, მაგრამ ჩვენ გონებაც გაივსება, ჩვენი რწმენაც აღივსება და იქნებ სწორად დავიწყოთ მე ირგული მიმოხედვა ცხოვრებისა და ნუ იქნებით ესე იმპრესიონისტული მორწმუნეები, შთაბეჭდილებით, ვიყოთ რეალისტები. რეალისტი და სწორად აღვიქვათ ჩვენ წინ მოცემული სამყარო, საიტკენ მიდის სამყარო? სამყარო იქითკენ მიდის, რომ აუცილებლად რისხვა დაატყდება დედამიწას თავზე, რომელიც აღწერილია ამ წიგში. ეხლა რო არის შეკავებული, ღმერთის სიტყვით არის შეკავებული, რათა ბოლო წარმართი უნდა შევიდეს ეკლესიის წევრად უნდა იქცეს ის. ეს მე არ ვიცი ვინ არის ის. არადა ეს მე მჯერა. ჩვენ დაველოთ. მერე კი დაუშვებს ამას სიტყვას. დააღწერილია ის, რაც მან დარი აღწერილი. ასე რომ ნუ გვატყუებენ ეგრეთ წოდებული ოფიციალური სახელმწიფო რელიგიები მოყოლებული მე-4 საუკუნიდან. კონსტანტინემ როაქცია თავის რელიგიათ და მერე ხელიდან ხელში გადადიოდა პაპების და გვაიძულებდნენ თაყვანივცეთ რომელიღაცა სტალინს, რომელიღაცა ივანიშვილს, რომელიღაცა შევარდნაძეს. ვინ გვაიძულებს ამას? შეიძლება ქრისტიანი გეწოდოს და მე უნებოდე დაუჩოქე შევარდნაძესო. შიოლაშვილმა მთელი საქართველო დააჩოქა შევარდნაძესო. ეს რისხვა ხალხონ არის, ცოდვა არ არის და ეს ცოდვა. რასაც დათესავს არ მოიმკის ერი და არ იმკის დღეს ქართველიერი ამას, ეკონომიკურად, პოლიტიკურად, დემოგრაფიულად, სოციალურად, ყველანაირად იმკის. და რაღაც გასაკვირი ხალხო. ამიტომ თუ ყველა გავიგებთ ამას და როცვითა და კურთხევით ღმერთს მოუხმობთ, რა თქმა უნდა, აგვარიდებს. აგვარიდებს რისხვას, მაგრამ არა სამუდამოდ. ქრისტიანებს გამოყოფს მან და ის მაინც მოხდება დედამიწაზე, რაც აქ არის ჩაწერილი. ამას ვერამერე ვერ გადაახდება. ეს მაინც მოხდება. დიადიურის ხანმა გარდაუვალია პლანეტას. გარდაუვალია. ასე რომ ნუ გვატყუებენ აქა უკვე აკრისტიან და საქართველოს ბედნიერია და ეროვნული და ხო მეფეღა გაკლიათ დედოფალი და კი როგორ არ გინდათ. ისრაელი ერთს მაგას ელუდებოდა და ნამდვილი მეფე ვერ შეიმეცნეს. მეფე არა მარტო ისრაელისა მთელი სამყაროსი, ხილი და უხილავისა, ფლობელი, ბერძნულად პანტოკრატორი, ოვლის მყრობელი ქართულად. პანტოკრატორი, ამჟამად ცით მოხსენებულა გამოცხადებაში. ჩვენი მხსნელი რომელიც აქ არის გვისმენს და მუდმივად გვეუბნება ნუგეშინია. 365 ჯერ არის ბიბლიაში მოხსენებული ეს სიტყვა. ამაშიდაც არის აპოკალიფსი. ნუგეშინია, მე შენთანა ვარ, სადაც არ იქნები. აი ამ რწმენით იხოცებოდნენ 300 წლის მანძილზე ქრისტიანები და არ უშინდებოდნენ იმას, რომ ამას გიზამ, იმას გიზამ. დღეს კი სადა ვართ ჩვენ? აი რა პლანეტაა დღეს? რა რელიგიურ პლანეტაში ვართ? დღესასწაულები დაკავშირებული პურიჭამასთან. არ გინდა ესე მოზილო მოსახლეობა? და დიდ მარკეტად იქცა შობა და არავის არ ახცოს რა იყო შობა და სად დაიბადა იესო. სადღაც ბაგაში სასტუმროში ადგილიც არ იყო და ვინ დაიბადა? ღმერთი ადამიანში შემოდის და რამხელა შეჭირვებები ახლავს ამას ხომ? ასეთი პიროვნება შემოდის აქ მხოლოდ იმიტომ რომ დაადასტუროს ჩვენ უდეს სიყვარული. ღმერთმა ქრას არანაკლებად ჩვენ სიყვარულით გამოეხმაუროთ იმ სიყვარულით უდებ, რაც ვერ მევალთ ჩვენ მასთან, მაგრამ გამოეხმაუროთ მაინც იმ დიდ სიყვარულს, რომელიც ჩვენთვის გამოიმეტა ჯვარზე მან და გვითხრა: გადარჩენილი ხართ, გამართლებული ხართ, წმინდანი ხართ. ყველა ქრისტიანი წმინდანია. გამარჯოს იესო ქრისტეს და მის სიწმინდეს, მის სისხლს, რომელიც სისხლმაც ჩვენი ბინძური ბუნება გაასუფთავა და გვითხრა: დღიდან თქვენ გამართლებული ხართ და გააგრძელეთ ცხოვრება, დამელოდეთ მოვალთ. ქრისტიანები მეორედ მოსვლას ელოდებიან. და უფრო დიდი სიამონებას დაველოდოთ იმ მოსვლას, რათა ჩვენ ატაცებული ვიყოთ. გაიხსენეთ, ძველად თქმაშიდაც არის ეს ხომ? ნაწინასწარმეტყველები ეგ არადისობაში ახალიცა და ენოქი, ენოშის ამბავი, ენოქი ხო გახსოვთ? ასევე ილიას ამბავი. ეს ნამდვილი არის, წინასახეები იყო რეალური. ზღაპარი არ არის ეს. ეს მართლაც იქნება ერთ კონკრეტულ ისტორიულ დროს
ქრისტიანები ატაცებული იქნებიან, რა ბედნიერი თაობა იქნება ის, ვინც იქნება რა. რა ბედნიერი ქრისტიანი და თან აი სიკვდილს არ გაევლის მიწიერს და ატაცებს. აი ამ რწმენაში რო ვართ, ჩვენ უფრო გადავიდანთ ამას. ხო შეიძლება ხვალზე მაზე მოხდეს ეგ ამბავი. დაიწყებე მოვლენები ანტიქრისტე და ჩვენ ატაცებული ვიყოთ. ამას ელოდებოდა პავლე, ამას ელოდებოდა ბარნაბა, ელოდებოდა იოანე. აი ეს ხალხი ყველა ელოდებოდა. აი ესენი ყონენ სამაგალითო რწმენის ხალხი და არ მითხრათ რა საქართველოს მღვდლები კათოლიკოსი და პაპების ისტორია, სამარცხვინო ისტორია, პაპების ისტორია, აი სამარცხვინო რა. მაგათ ხმა აქვთ კათოლიკებს ამოსაღები. ყველასთან როგორ თანამშრომლობდნენ ესენი. აი გიტლერთან აი ხმა აქვთ ამოსაღები მართმედებელი შიოლაშვილის. ამ კომუნისტები რო ხოცავდა ხალხს არ ფლეო თქვია. თვითონ კი დროს ატარებდა. ასე რომ ჭეშმარიტ ქრისტიანებს გაუმარჯოს. ადამიანებოდა ხა მერთო ყველა ჩვენთაგანი. შენი სიყვარულით ისე აღავსე, რაც არ უნდა ძნელბედობა დადგეს, ჩვენ სიყვარულით შევხვდეთ ამას.